all things are possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Bu işin üzerine gideceğimizi ратифицировать подготовленный для подписания договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. ევროპული პოლიტიკური ცხოვრების სამი პარალელურად მიმდინარე პროცესი. ესპანური ევროფილია, იტალიური ევროსკეპტიციზმი, აღმოსავლეთ ევროპაში მზარდი ევროოპორტუნიზმი. რობოტები ჩაანაცვლებენ ისინი ადამიანებს სამუშაო ადგილებზე. რა შესაძლებლობებს აჩენს თანამედროვე ავტომატიზაცია და რა გამოწვევები აქვს გლობალურ შრომის ბაზას. მოგესალმებით, ეს 42 პარალელია, მე გიორგი გვიმრაძე ვარ. ევროპის პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩვენ ვადევნებთ სამ პარალელურ პროცესს, რომელიც ხშირად ერთმანეთთან დაპირისპირებულიც არის. ერთის მხრივ ეს არის ევროსკეპტიციზმი, რომელიც ზრდას განაგრძობს. მეორეს მხრივ ეს არის მასთან დაპირისპირებული პროცესი, რომელსაც ხშირად ევროფილიასაც უწოდებენ და მესამე ამათ შორის არსებობს კიდევ ასეთი ევროოპორტუნიზმი, რომელიც ერთსაც და მეორესაც გარკვეული თვალსაზრისით თავის თავში აერთიანებს. საუბარს დავიწყებთ ევროსკეპტიციზმით, როგორც იქნა იტალიაში აირჩიეს მთავრობამ, პრეზიდენტმა საბოლოოდ ხელი მოაწერა ხელისუფლების ახალ შემადგენლობას, რომელიც დაკომპლექტდა ევროსკეპტიკური ძალების გაერთიანების შედეგად, რომელსაც საბოლოო ჯამში ევროპულ სინამდვილეში პოპულისტური კოალიციაც კი უწოდეს. ბაქარ ბერეკაშვილი მოგვითხრობს იტალიის ახალი ხელისუფლების შესახებ. მოგესალმებით, როგორც იქნა სხვადასხვა პოლიტიკურ აქტორებს შორის ხანგრძლივი სამთვიანი მოლაპარაკებების შედეგად 5 ივნისიდან იტალიას ახალი პრემიერ-მინისტრი ჯუზეპე კონტე ჰყავს. 53 წლის ჯუზეპე კონტე იტალიის პოლიტიკური ცხოვრებისათვის საკმაოდ უცნობი ფიგურაა. იგი აკადემიური სივრციდან მოდის და სამართლის პროფესორის თანამდებობას იკავებს. 2018 წლის მარტში ჩატარებული იტალიის საპარლამენტო არჩევნები იტალიის უახლესი პოლიტიკურ ისტორიაში შეიძლება ითქვას, რომ მისი შინაარსეთა და შედეგებით ყველაზე გარდამტეხი მომენტი იყო. ეს იყო მოქალაქეთა მკაცრი პოლიტიკური რეაქცია ტრადიციული პარტიული ელიტების წინააღმდეგ, სადაც როგორც ტრადიციულმა მემარჯვენე გაერთიანებამ, ასევე მემარცხენე პლატფორმამ დაკარგა საზოგადოების მაღალი ნდობა. სამაგეროდ იტალიელებმა ნდობა გამოუცხადეს ანტისისტემურ და ანტიელიტისტურ პლატფორმას. კერძოდ არჩევნებში ყველაზე მეტი, ანუ ამორჩებელთა 32% ხუთი ვარსკვლავის მოძრაობა მიიღო, რომელიც გამოირჩევა ანტიელიტისტური პოლიტიკითა და მზარდი ევროსკეპტიციზმით. მოძრაობა 2009 წელს წამოიწყო იტალიელმა კომედიანტმა პეპე გრილომ, თუმცა მას დღეს 31 წლის ნეაპოლელის საფეხბურთო სტადიონის ყოფილი კარისკაცი ლუიჯი დი მაიო ხელმძღვანელობს. თუმცა არჩევნების შედეგად ვერცერთმა პოლიტიკურმა პარტიამ ვერ მოიპოვა საპარლამენტო უმრავლესობა მთავრობის ჩამოსაყალიბებლად. არჩევნებში დამარცხების შედეგად ოპოზიციაში გადავიდა მატეო რენცის დემოკრატიული პარტია, ანუ იტალიის წინამორბედი მმართველი პარტია. შესაბამისად, მთავრობის ფორმირების შესახებ მოლაპარაკებები ძირითადად ანტიმიგრანტულ, ანტისისტემურ და პოპულისტურ პოლიტიკურ ჯგუფებს შორის გაიმართა, რომელიც სამ თვემდე გაგრძელდა. საბოლოოდ კი ორი პარტია, ხუთი ვარსკვლავის მოძრაობა და ჩრდილოეთის ლიგა, შეთანხმდნენ ჯუზეპე კონტეს კანდიდატურაზე, რომელიც არ წარმოადგენს არც ერთ პოლიტიკურ პარტიას, თუმცა იყო და არის ხუთი ვარსკვლავის მოძრაობის იდეოლოგიური მხარდამჭერი. კონტეს კანდიდატურას პირველ ივნის საბოლოოდ დათანხმდა იტალიის პრეზიდენტი სერჯო მატარელა, ხოლო 5 ივნის კი უკვე იტალიის პარლამენტმა კონტეს მთავრობას ნდობა გამოუცხადა. მიუხედავად იმისა, რომ იტალიის პრემიერ-მინისტრი ჯუზეპე კონტე გახდა, ამბობენ, რომ იტალიაში ყველაზე გავლენიანი და გადაწყვეტილების მიღები პირები ლუიჯი დი მაიო და მატეო სალვინი არიან. დი მაიო და სალვინი სწორედ იმ პარტიებს ხელმძღვანელობენ, რომლებმაც იტალიის მთავრობის ძირითადი შემადგენლობა ჩამოაყალიბა. იტალიის მთავრობის შემადგენლობაში ორი პარტიის, ხუთი ვარსკვლავის მოძრაობისა და ჩრდილოეთის ლიგის წარმომადგენლები შედიან. როგორც უკვე ითქვა, ხუთი ვარსკვლავის მოძრაობა არ დგას ტრადიციულ იდეოლოგიურ პლატფორმაზე. ანუ მარტივად რო ვთქვათ, არ წარმოადგენს არც მემარცხენე და არც მემარჯვენე პლატფორმას. ეს არის ახალი ანტიელიტისტური, ანტისისტემური გაერთიანება, რომელიც ძირითადად პოპულისტურ რიტორიკასა და ევროსკეპტიკურ განწყობებზე ორიენტირდება. რაც შეეხება ჩრდილოეთის ლიგას, ის მე-20 საუკუნის 80-იან წლებში ჩამოყალიბდა და მემარჯვენე გაერთიანებას წარმოადგენს. თუმცა ეს პარტია მისი ახალი ლიდერის მატეო სალვინის ლიდერობის ქვეშ მეტწილად კონსერვატიულ და ანტიმიგრანტულ გაერთიანებად იქცა. იტალიის ახალ მთავრობაში ლუიჯი დი მაიო ვიცე-პრემიერ-მინისტრის და ამავდროულად ეკონომიკური განვითარების, შრომისა და სოციალური პოლიტიკის მინისტრის, ხოლო მატეო სალვინი კი შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობებს იკავებენ. მიუხედავად იმისა, რომ იტალიის მთავრობა ორი ევროსკეპტიკური და ანტიმიგრანტული პარტიების წარმომადგენლებით არის დაკომპლექტებული, მასში ასევე წარმოდგენილია მთავრობის ის წევრები, რომლებსაც შეიძლება ითქვას, რომ განსხვავებული იდეოლოგიური და კულტურული შეხედულებები აქვთ თელრის საკითხებზე. მაგალითად, მთავრობის ასეთი წევრია უპარტიო ფინანსთა მინისტრი ჯოვანი ტრია,
რომელიც პროევროპული განწყობებით არის ცნობილი. ან მაგალითად უპარტიო საგარეო საქმეთა მინისტრი ენცო მოავერო მილანეზი, უნივერსიტეტის პროფესორი და ევროკავშირის მიმართ სოლიდარობით ცნობილი ინტელექტუალი, რომელიც პრეზიდენტ მატარელას პროევროპული ინტერესების ერთგვარ გარანტორს წარმოადგენს ახალ მთავრობაში. იტალიაში ფორმირებულ ახალ მთავრობას ევროპის პოლიტიკურმა და კულტურულმა ელიტამ უკვე თავის სახელი დაარქვა იტალიის პოპულისტური კოალიცია. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ მაშინ, როდესაც ევროპის ლიბერალური ელიტისათვის პოპულიზმი ერთგვარი ნეგატიური ტერმინია, იტალიელმა პოპულისტებმა საზოგადოების ხარდაჭერა სწორედ იმ პოპულიზმის გამო მიიღეს, რომლითაც ისინი ამაყობენ. ის, რაც იტალიაში ხდება, არ შეიძლება აღქმულ იქნას როგორც უშუალოდ იტალიური მოვლენა. შეიძლება ითქვას, რომ ანტიელიტისტური და ევროსკეპტიკური მოძრაობების პოპულარულობა და წარმატებული პოლიტიკური აქტივობა თანამედროვე ევროპაში უკვე ერთგვარ ენდემურ პროცესად იქცა. როგორც დასავლეთ, ასევე აღმოსავლეთ ევროპაში პოპულისტური და ევროსკეპტიკური პარტიები ან ძლიერ ოპოზიციურ პლატფორმას წარმოადგენენ, ან ისინი უბრალოდ პოლიტიკური ძალაუფლების ცენტრში არიან. ეს პროცესი კი თავისთავად განპირობებულია სხვადასხვა ფაქტორებით, მათ შორის ევროკავშირის ბიუროკრატიული ელიტის კრიზისით, მიგრაციის კრიზისით, ლიბერალიზმის კრიზისითა და თანამედროვე დემოკრატიის მიმართ მზარდი ნიჰილისტური განწყობებით. თავის მხრივ, ის რომ დღეს იტალიას ყავს პოპულისტური და ევროსკეპტიკური კოალიცია, კიდევ ერთი გამოხატულება და დასტურია იტალიაში ტრადიციული დემოკრატიული ელიტების კრიზისისა. საქმე იმაში, რომ მსგავსად სხვა ევროპული ქვეყნებისა, იტალიური ტრადიციული დემოკრატიული ელიტა დაცლილია ორიგინალური პოლიტიკური იდეალებისგან, რასაც ემატება ელიტის მიერ პოლიტიკური ცხოვრების პრივატიზაცია პრივილეგირებული ჯგუფებისადმი. თავის მხრივ, სწორედ ამგვარმა პოლიტიკურმა რეალობამ მისცა უნიკალური შესაძლებლობა ანტიელიტისტურ თუ ანტისისტემურ ახალ პოლიტიკურ ჯგუფებს ზოგჯერ არგუმენტირებულად და ასევე ემოციურად ესაუბრათ იტალიაში ტრადიციული დემოკრატიული ელიტის კრიზისზე და მათ უუნარობაზე სხვადასხვა პოლიტიკური, ეკონომიკური თუ კულტურული გამოწვევების წინააღმდეგ ბრძოლაში. ზოგადად იტალია ცნობილია ხშირი პოლიტიკური ცვლილებებით, მათ შორის მმართველი პოლიტიკური ელიტის. ამიტომ რთულია იმის თქმა, თუ როგორ იქნება იტალიის პოპულისტური კოალიციის მომავალი. მაგრამ ერთი რამ ცხადია, რომ პოპულისტებისა და ევროსკეპტიკოსების პოპულარობა ევროპაში მანამ გაგრძელდება, სანამ ევროპა არ დაძლევს იმ კრიზისს, რომლის წინაშეც ის დგას. იტალიისაგან განსხვავებით, ევროსკეპტიციზმის საწინააღმდეგო პროცესს ვადევნებთ თვალყურთ ესპანეთში, სადაც პრემიერ-მინისტრის მარიანო რახოის გადადგომის შემდეგ პრემიერად აირჩიეს სოციალისტი პედრო სანჩესი. ახალგაზრდა პრემიერს რამდენიმე მნიშვნელოვანი გამოწვევის დაძლევა მოუწევს, რომელთაგან ერთ-ერთი ყველაზე დიდი არის კატალონიაში მიმდინარე პროცესი, იმდენად რამდენადაც გასულ წელს კატალონიელებმა კენჭი უყარეს საკუთარ დამოუკიდებლობას, რის შემდეგაც ცენტრალურმა ხელისუფლებამ კონსტიტუციის გამოყენებით მათ ამის განხორციელების შესაძლებლობა შეუზღუდა. თუმცა მთავარი სირთულე მაინც იმაში მდგომარეობს, რომ ყველა ეს გამოწვევა ერთ წელიწადში უნდა დაიძლიოს იმდენად რამდენადაც ესპანეთში უკვე 26 მაისს 2019 წელს ჩანიშნულია საყოველთაო არჩევნები. Gracias de corazón y a trabajar. მაშინ როცა იტალიის ახალი მთავრობა ღიად ევროსკეპტიკურია, ხოლო გაერთიანებული სამეფო ბრექსიტის სისრულეში მოყვანის პროცესში იმყოფება, ესპანეთის პრემიერ-მინისტრად მემარცხენე-ცენტრისტ პედრო სანჩესი ირჩევენ 46 წლის ევროფილ პოლიტიკოს, რომელიც ესპანეთის სოციალისტური პარტიის ლიდერია. მან ფიცი სარსუელას სასახლეში ზუსტად ერთი კვირის წინ დადო. მისი პრემიერ-მინისტრად არჩევა რეალურად ბევრისთვის მოულოდნელი იყო, თუმცა გასაკვირი არავისთვის ყოფილა, რომ ესპანეთის ახალი პრემიერ-მინისტრი მსგავსად წინამორბედი პრემიერებისა ევროფილი პოლიტიკოსია, რადგან ესპანეთი ევროკავშირის ქვეყნებს შორის ერთ-ერთი გამონაკლისია, სადაც ევროსკეპტიკურმა პარტიებმა პოპულარობა ამ დრომდე ვერ მოიპოვეს. პედრო სანჩესმა ესპანეთის მოსახლეობას სიტყვით მიმართა და მან სამ სიტყვაზე გაამახვილა ყურადღება: ევროპეიზმი, პროგრესი და თანასწორობა. Para transformar y modernizar nuestro país, que es lo que ha hecho siempre el Partido Socialista cuando ha gobernado, y en segundo lugar, para atender las urgencias sociales de muchísima gente que sufre precariedad y que sufre desigualdad. სანჩესის პოლიტიკური კარიერა ფენიქსის ყდომა აღდგინებას გავს. პროფესიით ეკონომისტი პოლიტიკოსი ესპანეთის სოციალისტური პარტიის ლიდერად 2014 წელს აირჩიეს. 2015 და 2016 წლებში ესპანეთში გამართულ საყოველთაო არჩევნებში მაშინდელი პრემიერ-მინისტრის მარიანო რახოის სახალხო პარტია
პარტიასთან დამარცხების შემდეგ სანჩესმა კონგრესის წევრობაზე უარი თქვა. ის სოციალისტური პარტიის ლიდერის თანამდებობიდანაც გადააყენეს, თუმცა მისი პოლიტიკური რეინკარნაცია შარშან დაიწყო. 2017 წლიდან იგი კვლავ სოციალისტური პარტიის გენერალური მდივნის პოსტზე დაბრუნდა, ხოლო 2018 წლის 2 ივნისს პრემიერად აირჩიეს, როცა ესპანეთის პარლამენტმა მარიანო რახოის კორუფციული სკანდალის გამო უნდობლობა გამოუცხადა. სანჩეს მხარი სოციალისტური პარტიის გარდა მემარცხენე პარტია პოდემოსმაც დაუჭირა. Creo que se abre un nuevo tiempo en la política española. Creo que tenemos una oportunidad digna de poder explorar. პედრო სანჩესის ახალი ეპოქა ახალი მინისტრთა კაბინეტის ახლებურად დაკომპლექტებით დაიწყო. სანჩესი რეალურად ესპანეთის პირველი პრემიერ-მინისტრია, რომელმაც მთავრობა შემდეგნაირად დააკომპლექტა 11 ქალი მინისტრი და 6 კაცი მინისტრი. ამის მიუხედავად მისი მისამართით კრიტიკა მაინც გაისმა და ამ კრიტიკის ავტორი პოდემოსის ლიდერია, რომელმაც ზუსტად 1 კვირის წინ პარლამენტში მის candidaturas მხარი დაუჭირა. Pedro Sánchez ha hecho un gobierno con gente que le gusta a Ciudadanos y con gente que le gusta al Partido Popular y con nadie, digamos, que pudiera responder a una figura cercana a nosotros. პედრო სანჩესმა რამდენიმე გამოწვევასთან ერთად მძიმე მემკვიდრეობად კატალონიის რეგიონულ მთავრობასთან გართულებული ურთიერთობა მიიღო. დღეს კატალონიის მთავრობის მეთაური ესპანეთის სამეფოდან გამოყოფის მომხრე, რადიკალიზმით გამორჩეული კიმტორაა. კატალონიასა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის უკიდურესად დაძაბული ურთიერთობის ფონზე სანჩესი მისი წინამორბედი პრემიერ-მინისტრისგან, მარიანო რახოისგან განსხვავებით დიალოგის მომხრეა. ყველაზე მთავარი, რაც კატალონიის ავტონომიურ მთავრობას და ოფიციალურ მადრიდს შორის ურთიერთობების ნორმალიზების იმედს აჩენს. ამ საკითხისადმი სანჩესისა და მთლიანად ესპანეთის სოციალისტური პარტიის ხედვა. ესპანელი მემარცხენე-ცენტრისტები კატალონიაში მომძლავრებული სეპარატისტული განწყობისა და სეცესიის საფრთხის აღმოფხვის ერთადერთ გზას ფედერალიზაციაში ხედავენ. ეს იდეა ესპანეთის მთავრობაში ბოლო 7 წლის განმავლობაში არ განხილულა, რადგან მარიანო რახოის მემარჯვენე მთავრობა ფედერალიზაციის იდეასა და კატალონიისთვის ფართო უფლებამოსილების მინიჭებას არ იზიარებდა. დღეს ჩნდება მოლოდინი, რომ ცენტრალური ხელისუფლება კატალონიას ახალ პირობებს შესთავაზებს. თუმცა დრო ცოტაა, მომდევნო საყოველთაო არჩევნები 2019 წლის 26 მაისსაა ჩანიშნული. ამ 1 წლის განმავლობაში პედრო სანჩესის მთავრობის ამოცანაა სოციალისტური პარტიის რეიტინგი გაზარდოს, რომელმაც ამომრჩეველის ნაწილის ნდობა წინა სოციალისტი პრემიერის საპატეროს მმართველობის პერიოდში გამწვავებული ეკონომიკური კრიზისის დროს ნაწილობრივ დაკარგა. პედრო სანჩესი არ მალავს, რომ მისი მიზანი მომავალ არჩევნებში გამარჯვებაა. ესპანეთის სოციალისტურ პარტიაში დიდი ხანია აცნობიერებენ, რომ მომდევნო არჩევნებში მათი მთავარი კონკურენტი არა სახალხო პარტია, არამედ ლიბერალური მემარჯვენე ცენტრისტული მოქალაქეები არიან, რომლებმაც რეგიონულ არჩევნებში 2017 წელს დიდ წარმატებას მიაღწიეს. მანამ სანამ ევროპაში მიმდინარე პროცესს დაუბრუნდებოდეთ, გსურს გესაუბროთ ერთ ძალიან საინტერესო პროცესზე, რომელსაც რობოტიზაციას უწოდებენ. რა შესაძლებლობებს აჩენს თანამედროვე ავტომატიზაცია და რა გამოწვევებს უქმნის ის თანამედროვე დასაქმების ბაზარს? ამის შესახებ ტატო ხუნდაძე მოგვითხრობს. ავტომატიზაცია და რობოტიზაცია უამრავ სიკეთეს მოუტანს კაცობრიობას. თუმცა იგი ასევე აჩენს მრავალ კითხვას და დილემას. მთავარი კითხვა, რაზეც ბევრს საუბრობენ თანამედროვე მეცნიერები, არის შემდეგი: დაიკავებენ თუ არა ჩვენ სამუშაო ადგილებს რობოტები? თუ კი ადრე ქარხანა და ფაბრიკა იყო დასაქმების ადგილი, დღეს უკვე დასაქმების ადგილი არ არის. ამ საქართველოშიც რო აშენდეს ახალი ქარხანა ან ფაბრიკა, იქ იქნება 10000 რობოტი და 5 ინჟინერი, იმიტომ რომ სხვანაირად ანუ ჩვენ ადამიანები ვეღარ უწევენ მექანიკური სამუშაოს შესრულებისას კონკურენციას რობოტებს. მანქანა ადამიანზე უკეთ ააშენებს მანქანას, ეს ფაქტი არის. უნდა ითქვას, რომ ნებისმიერ ეპოქაში მოყოლებული მე-19 საუკუნიდან ავტომატიზაციას გააჩნდა მრავალი დადებითი მხარე. მაგალითად, ავტომატიზაციის შედეგად ხდებოდა ადამიანების ჩანაცვლება რუტინულ და საშიშ სამუშაოებში. ავტომატიზაცია უფრო მარტივსა და სასიამოვნოს ხდიდა ადამიანების ცხოვრებას. შორს რომ არ წავიდეთ, ავტომობილის შექმნამ თვისობრივად შეცვალა ადამიანთა ცხოვრება და გადაადგილება ბევრად უფრო მარტივი და კომფორტული გახადა.
ავტომატიზაციას ყოველთვის თან ახლდა უარყოფითი მხარეები. მაგალითად, ავტომატიზაციის შედეგად მცირდებოდა სამუშაო ადგილები და ზოგ შემთხვევაში იზრდებოდა უთანასწორობა საზოგადოების სხვადასხვა ფენებს შორის. მანქანების მიმართ შიში კაცობრიობისთვის არ ახალია. მე-19 საუკუნეში არსებობდა ლუდიტების მოძრაობა, რომლის წევრებიც ქარხნებში დანადგარებს ანადგურებდნენ. ლუდიტებს მიაჩნდათ, რომ მანქანები მათი გაღარიბების მთავარი მიზეზი იყო. შემდგომში სწრაფი ინდუსტრიალიზაციისა და მექანიზაციის პარალელურად ეწყობოდა მუშათა აჯანყებები და პროტესტები. კლასიკური ეკონომიკური თეორიის ერთ-ერთი დამფუძნებელი დევიდ რიკარდო თავდაპირველ ეტაპზე ცალსახად პოზიტიურად უყურებდა ავტომატიზაციის პროცესს. თუმცა თავის მაგნუმ ოპუსში პოლიტეკონომიის პრინციპების მესამე გამოცემაში ჩაამატა თავის სახელად დანადგარების შესახებ, სადაც იგი საუბრობს ავტომატიზაციის თანმდევ პრობლემებზე. ხანგრძლივი სოციალური ბრძოლების შედეგად კაცობრიობა გარკვეულ კომპრომისამდე მივიდა და ნაწილობრივ იპოვა კიდეც წამალი იმისა, თუ როგორ უნდა ემკურნალა ავტომატიზაციის შედეგად წარმოშობილი პრობლემებისთვის. მაგალითად, პირველი ეს იყო სამუშაო დროის შემცირება. თუკი მე-19 საუკუნეში მუშები საშუალოდ 16-18 საათამდე მუშაობდნენ დღე-ღამეში, დღეს სოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში 8 საათიანი სამუშაო გრაფიკი ნორმად არის მიჩნეული. მეორე, შეიქმნა კეთილდღეობის სახელმწიფო, რომლის მიზანია სიმდიდრის, მათ შორის ავტომატიზაციის შედეგად წარმოქმნილი დამატებითი ღირებულების გადანაწილება. გარდა ამისა, კეთილდღეობის სახელმწიფო უზრუნველყოფდა სტრუქტურული იმუშევრობის აღმოფხვრას, დასაქმების პოლიტიკისა და ინდუსტრიული პოლიტიკის მეშვეობით. დღემდე სახელმწიფოები თავად ქმნის ან ხელს უწყობს ახალი დარგების წარმოქმნას და ასევე ადამიანების გადამზადებას ამ ახალი სექტორებისთვის. რეალობა იცვლება. თუკი მანამდე ეკონომისტებს და პოლიტიკოსებს შეეძლოთ რობოტიზაციის თანმდევი პრობლემების მართვა და საზოგადოებას შეეძლო ამ პროცესის თანმდევი სიკეთეების სარგებლობა, 21 საუკუნეში ხელოვნური ინტელექტის დაბადებასთან ერთად ეს პროცესი უფრო სწრაფი და ამავე დროს უფრო რთული გახდა. McKinsey Global ინსტიტუტის კვლევის მიხედვით, უკვე დღეს ადამიანური სამუშაოების 50% ექვემდებარება ავტომატიზაციას. თანამედროვე ტენდენციების მიხედვით, 2030 წლისთვის არსებული სამუშაოების 30% დაექვემდებარება ავტომატიზაციას. ამ კვლევის მიხედვით, უახლოესი 10 წლის განმავლობაში 400-დან 800 მილიონ ადამიანს მოუწევს ახალი პროფესიების მოძებნა, რომელთაგან ზოგიერთი მათგანი ჯერ არ არსებობს. დილემა უმუშევრობის რაც არის, ლაპარაკი აქ უბრალოდ იმაზე საუბრობენ, სხვა აქცენტები უნდა დასვათ, ანუ როცა ადამიანი სწავლობს, სხვა რაღაცას უნდა მიაქციოს ყურადღება. რა არის რაღაცები, ანუ მაგალითად ჩვენ ჯერჯერობით რობოტებს ვჯობდივართ კრეატიულობაში. რობოტს კი შეუძლია სხვა რობოტის აწყობა, მაგრამ რობოტს არ შეუძლია რობოტის გაუმჯობესება, ხო? ანუ ეს ადამიანს შეუძლია პროგრამებს, მექანიკურ მოწყობებს არ აქვს გამონათებები, ხო? აი ადამიანმა უცებ რომ ვახ, რა მაგარი იდეაა, ხო? ანუ ახალი იდეები მათ არ უჩნდებათ. და შესაბამისად მომავალში დიდი დეფიციტი იქნება კრეატიული ადამიანების, რომელსაც შეუძლია შექმნას, გააკეთოს ისეთი რაღაცა, რაც ჯერ არ არსებობდა. და ამ ჩემი აზრით ეს ძალიან კარგი არის, ანუ აღარ მოეთხოვება ადამიანს მექანიკური შრომა. რობოტიზაცია სხვადასხვა დოზით შეეხება განსხვავებულ პროფესიებს. მაგალითად, ყველაზე მარტივად ჩანაცვლებადი პროფესიებია: ტელემარკეტერი, სესხის ოფიცერი, მოლარე, ტაქსის მძღოლი და სწრაფი კვების მზარეული. ავტომატიზაცია ნაწილობრივ შეიძლება შეეხოს ისეთ პროფესიებსაც კი, როგორიცაა იურისტი და ბუღალტერი. რობოტების დახვეწასთან ერთად იმის ზრუნებაც კი გაჩნდა, რომ რობოტებმა სექსუალური პარტნიორებიც ჩაანაცვლონ. Sophia, can I be honest with you? I don't know if it's the island air, you know, or the humidity, or you're just so easy to talk to. You know, you got a clear head, literally. I think we can be friends. Let's hang out and get to know each other for a little while. You're on my friends list now. Yeah, I read that wrong. რობოტებისგან შედარებით დაცულია ისეთი პროფესიები, რომელიც მოითხოვს კრეატიულ აზროვნებას, ადამიანებთან ურთიერთობებს და სამეცნიერო მიდგომებს. მაგალითად, ჩანაცვლებისგან დაცულია ქირურგების და ფსიქიატრების პროფესიები. იგივე შეიძლება ითქვას მეცნიერებზე და მსახიობებზეც. ყველაზე ნაკლებად ჩანაცვლებად პროფესიათა ჩამონათვალში შედის მღვდლობაც.
თუმცა, როგორც ბრიტანული გამოცემა Guardian-ი წერს, უკვე არსებობს ისეთი აპლიკაციები, მაგალითად Confession-ი, რომლებიც ცოდვების დადგენის ელექტრონულ მეთოდს გვთავაზობს. როგორ იქნება სამყარო 20-30 წლის შემდეგ, როდესაც ხელოვნური ინტელექტის განვითარების პარალელურად უამრავი სამუშაო ადგილი ჩანაცვლდება. ამაზე ცალსახა პასუხი არ არსებობს. ერთი რამ ცხადია. რობოტები ჩაანაცვლებენ უამრავ სამუშაო ადგილს. თუმცა შეიქმნება მრავალი ახალი პროფესია. მაგრამ ის, თუ როგორ გადანაწილდება რობოტიზაციის შედეგად მიღებული სარგებელი მთლიან საზოგადოებაზე, მე-19 საუკუნის მსგავსად 21 საუკუნეში ესეც პოლიტიკურ ბრძოლაზე იქნება დამოკიდებული. დაუბრუნდეთ ევროპულ პოლიტიკურ ცხოვრებაში მიმდინარე პროცესებს და მესამე ფენომენი, რომელზეც დღეს გვინდა გვესაუბროთ, ეს არის ევროოპორტიუნიზმი, რომელიც აქამდე განხილულ ევროსკეპტიციზმსა და ევროფილიას ერთმანეთში გარკვეული თვალსაზრისით აერთიანებს. შოთა თხელიძე. სლოვენია უპირველეს ყოვლისა. ეს იანეს ჯანზას სიტყვებია. ნაციონალისტური ტრამპისეული რიტორიკის მქონე სლოვენიის დემოკრატიული პარტიის არჩევნებში გამარჯვებამ იმ ქვეყნების კლუბს კიდევ ერთი წევრი შეიძლება შემატოს, რომლებიც ევროოპორტუნიზმით გამოირჩევიან. ყველასათვის ცნობილია ევროკავშირის წევრი ქვეყნები, პოლონეთი და უნგრეთი, რომელთა ხელისუფლებებს გაცხადებული ევროსკეპტიკური ხედვები აქვთ, მაგრამ ვინ არიან ევროოპორტუნისტები? ევროოპორტუნიზმი ეს არის ნაციონალურ დონეზე პრაგმატული პოლიტიკის მეთოდი, რომელიც პანევროპული იდეის ერთგულებას, ევროპაცენტრისტული ხედვების შენარჩუნებას, მაგრამ გარკვეულ საკითხებში ევროპული პოლიტიკების წინააღმდეგ წასვლას გულისხმობს. ასეთი მმართველი პოლიტიკური ძალები ძირითადად ცენტრალურ ან აღმოსავლეთ ევროპაში გვხვდებიან, როგორიცაა ჩეხური ANO, სლოვაკური სოციალ-დემოკრატიული პარტია და ახლა უკვე შესაძლოა სლოვენიის დემოკრატიული პარტიაც. პრაქტიკა აჩვენებს, რომ ეს ქვეყნები ევროკავშირის ბიუჯეტიდან უფრო მეტ სარგებლეს იღებენ, ვიდრე მისთვის კონტრიბუციის სახით გასცემენ, მაგრამ გარკვეულ მომენტებში არ არიან ბრიუსელის ხედვების მიმართ სოლიდარულნი. ტერმინი ევროოპორტუნიზმი პირველად ჩეხურ გამოცემა EKO 24-ში პოლიტიკის კომენტატორმა დანიელ კაიზერმა გააჟღერა, სადაც ჩეხეთის ახალი ლიდერის, მილიარდელი ანდრეი ბაბიშის პოლიტიკური ხედვები იყო განხილული. გარდა პოლიტიკური პროფილისა, ბაბიში ევროოპორტუნისტად პერსონალური მიზეზებითაც მოიხსენიეს. მას ჯერ კიდევ როგორც პრემიერობის კანდიდატს ევროკავშირის ფინანსური სუბსიდიის მითვისება და მისით საკუთარი ბიზნესის გაფართოება ედებოდა ბრალად. ჩეხეთისა და სლოვაკეთის სახელისუფლებო ძალებს ანტიიმიგრაციული ხედვები აერთიანებთ. შესაბამისად, მთავარი საკვანძო საკითხი, რომელზეც მათსა და ბრიუსელს შორის იდეური სხვაობაა, მიგრაციის პრობლემის გადაჭრების გზები წარმოადგენს. მაშინ, როცა ევროპული გაერთიანების ლიდერებმა მიგრანტთა კრიზისის მოსაგვარებლად ღია კარის პოლიტიკა აირჩიეს, ვიშეგრადის ჯგუფის ქვეყნებმა, სადაც ჩეხეთი და სლოვაკეთიცაა, ამ პოლიტიკაზე თავიდანვე უარი განაცხადეს. მოვლენა, რომელმაც ევროოპორტუნიზმს დასაბამი მისცა, შეიძლება 2015 წლის სექტემბერში ევროკომისიის მიერ მიგრანტთა კოტირების სისტემის დამტკიცება მივიჩნიოთ. გადაწყვეტილება საბერძნეთში, იტალიასა და უნგრეთში, აფრიკიდან და ახლო აღმოსავლეთიდან შემოსული 120,000 მიგრანტის გაერთიანების წევრ ქვეყნებზე პროპორციულად გადანაწილებას ითვალისწინებდა. კენჭისყრისას გადაწყვეტილების წინააღმდეგ 4 ქვეყანა წავიდა: უნგრეთი, ჩეხეთი, სლოვაკეთი და რუმინეთი. პოლონეთის მაშინდელი ევა კოპაჩის მთავრობა კოტების სისტემას დათანხმდა, მაგრამ ერთ თვეში ხელისუფლება შეიცვალა და იაროსლავ კაჩინსკის სამართლისა და სამართლიანობის პარტია ამ გადაწყვეტილების მწვავე კრიტიკოსი გახდა. საქმე იქამდეც კი მივიდა, რომ სლოვაკეთმა უნგრეთთან ერთად მართლმსაჯულების ევროპულ სასამართლოსაც კი მიმართა და ევროკომისიის გადაწყვეტილება გაასაჩივრა. მიუხედავად წინააღმდეგობისა, საკუთარი სურვილის საპირისპიროდ ამ ქვეყნებს მომდევნო წლებში მიგრანტთა ნაწილის მიღება მაინც მოუწიათ. ევროოპორტუნიზმი ევროსკეპტიციზმისგან განსხვავებით ნაკლებად სახიფათო მოვლენაა, მაგრამ ორივე მათგან შესაძლოა საერთო წარმოშობის მიზეზი გააჩნდეთ. რიგ შემთხვევებში ბრიუსელის მხრიდან კონსენსუსზე დაფუძნებული გადაწყვეტილების მიღების პროცესისგან დაშორებამ და ლიდერი ქვეყნების მიერ ეგრეთ წოდებული top-down პოლიტიკების გატარებამ გაერთიანების მთელ რიგ წევრებში რეაქციული ტალღა წარმოქმნა. ევროოპორტუნიზმი ევროპიანიზმისა და ევროსკეპტიციზმის ერთგვარი უცნაური ჰიბრიდია, რომელსაც ვექტორი ევროპული იდეისკენ აქვს მიმართული. მაგრამ ევროოპორტუნისტების აზრით, თანამედროვე ევროპამ საკუთარი ღირებულებითი პლატფორმის მოდიფიკაცია უნდა მოახდინოს. დასავლეთ და აღმოსავლეთ ევროპის ერთიანობის ლაკმუსის ქაღალდი ამ შემთხვევაში მიგრაციის საკითხი აღმოჩნდა. ამ პრობლემამ მცირე ეკონომიკებისა და მოსახლეობის ქვეყნებს ერთგვარი თვითგადარჩენის ინსტინქტი გაუღვიძა.
რამაც ნაციონალისტური ელფერის პოპულისტური პოლიტიკური ძალებს საშუალება მისცა ძალაუფლება მოეპოვებინათ. მათი დამსახურება აღმოჩნდა ეროვნული სუვერენული ინტერესების წინ წამოწევა და რიგ შემთხვევაში მათი საერთო ევროპულ ინტერესებზე წინ დაყენება. I agree with you, they present a considerable force. Why? It's the same process all around Western Europe, United States, and so on and so on. The ruling liberal elites, as we usually say, lost contact with so-called ordinary people, ordinary workers, who simply don't feel represented by European institutions. ევროოპორტუნისტული ქვეყნების რიგის გაფართოების ტენდენცია ევროკავშირისთვის არასასიამოვნო პროცესია, რამაც შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს გაერთიანების ერთობის სული და განვითარების ენთუზიაზმი. ევროგაერთიანებისთვის მნიშვნელოვანია, რომ საფრანგეთის პრეზიდენტის ემანუელ მაკრონის სწრაფვა ევროკავშირის რეფორმაციისკენ კონსენსუალურ გადაწყვეტილებებს დაეფუძნოს, რათა თავიდან იქნას აცილებული გაერთიანების განვითარების ეგრეთ წოდებული ორსიჩქარიანი ევროპის მოდელით გაგრძელების სცენარი, რომელიც საკუთრივ სარისკო ხასიათს ატარებს დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის დიქოტომიის კიდევ უფრო გაღრმავების კუთხით. As Mark Twain wrote, I'm quoting, years from now, we'll be more disappointed by the things we did not do than by those we did. Now is the time to build a more united, a stronger, a more democratic Europe for 2025. გასულ კვირას თბილისში გაიმართა საერთაშორისო ფორუმი სახელწოდებით ევროპული დიალოგი ინტერნეტის მართვასთან დაკავშირებით. ფორუმზე ერთ-ერთი მთავარი მომხსენებელი იყო კლაუდია ლუჩანი, რომელიც ევროსაბჭოში ხელმძღვანელობს დემოკრატიული მართვისა და ანტიდისკრიმინაციულ დეპარტამენტს. ჩვენ მას ვესაუბრეთ ციფრული სამყაროს მიერ არსებულ გამოწვევებზე დემოკრატიის წინაშე. და ამ ინტერვიუს რამდენიმე ამონარიც გთავაზობთ ჩვენს გადაცემაში. Recent events in some elections, both the US 2016, the Brexit referendum has shown that there is some potential dangers if some big companies or intermediaries that have access to huge swaths of data use it with micro-targeting of categories of voters. Do we have a really careful assessment of the threats from the digital world, from the digital space? It's hard to conclude yet because we're still observing this and monitoring in many different ways. And it's also very difficult to monitor because it comes in interaction and individuals must be able to have freely with the internet. Anybody can pick up a smartphone and you have the illusion that you have such an important freedom of choice, but in fact you don't. And that is clearly emerging with the effects of these echo chambers when actually people are really communicating within a very similar and small group, which gives them an illusion of being interactive. I think even more than literacy, what is vital is that, and this needs to happen from early age, is to alert kids and users to critical thinking. That they should always, in the last instance, resort to their own critical mind and to have that gymnastics of using contradictory debate or opposing and double-checking sources, especially when this matters very much to them. Do you think that our new generation is rising up with the critical thinking with the world, with the information, with the relations and something like that? Do we have this issue right now? Or they are just open and taking everything what is happening? I don't think they're less critical. I think there is some purposeful, let's say, pushing of the young kids more into consumers rather than users. So that they have to be guarded against that danger. But I think they have just the same critical thinking as I had, as we had when we were growing up. But I think right now there may be more seen and targeted as consumers, so as users, rather than users. So that, but probably this will be changing. Finally, one of the biggest problem in the internet, in the digital area, is the kind of disinformation, fake news, and which really harms a lot. How can we fight this kind of? Not everybody could check, double-check information. No, that is certain. We don't speak of fake news, we speak of disinformation, which is a more accurate term. And distinguishing between the agent that produces the disinformation
the message, which is the content, and then the interpretations. We have to also be conscious of the fact that this information is as old as men trying to influence each other in a debate or in a campaign. So we must also not over-dramatize the impact of this information, because some of it gets self-corrected. სრულად ეს ინტერვიუ შეგიძლიათ იხილოთ ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე და ჩვენი არხის ვებ გვერდზე 1tv.gr. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია, როგორც მოგეხსენება 14 ივნისს იწყება მსოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში, რომლის ყველა მატჩის ტრანსლაციასაც შემოგთავაზებთ პირველი არხი. ჩვენ ამის გამო სატელევიზიო ეთერში ვერ გავალთ, თუმცა შემოგთავაზებთ სხვადასხვა სეგმენტს საინტერესო საკითხებთან დაკავშირებით ჩვენს Facebook გვერდზე და ჩვენი არხის ვებ გვერდზე 1tv.gr. მე გიორგი გვიმრაძე ვარ, ეს 42 პარალელია.